ცხრილის პირველ სვეტში მოყვანილი არის წყალბადზე მძიმე ქიმიური ელემენტები. Კერძოდ ჰელიუმი, ლითიუმი, ბერილიუმი, ბორი, ნახშირბადი, აზოტი, ჟანგბადი და ასე შემდეგ. და შემდგომი სამი სვეტი ეძღვნება მოცემული ქიმიური ელემენტების ფარდობით შემადგენლობას კოსმოსურ სხივებში. ოღონდ ეს უკანასკნელი დიფერენცირებული არიან მათი ენერგიის მიხედვით. კერძოდ, პირველ სვეტში მოყვანილი არის იმ კოსმოსურ სხივთა ქიმიური შემადგენლობა, რომელთა ენერგია მერყეობს 70-დან 280 მეგა ელექტრონ ვოლტამდე. მეორე სვეტი უკვე ეძღვნება 600-დან 1000 მეგა ელექტრონ ვოლტამდე, ანუ 1 გიგა ელექტრონ ვოლტამდე ენერგიის მქონე კოსმოსური სხივების ფარდობით ქიმიურ შემადგენლობას. და მესამე კი წარმოადგენს საშუალო მნიშვნელობას იმ კოსმოსური სხივებისათვის, რომელთა ენერგია მერყეობს 1 გიგა ელექტრონ ვოლტიდან 2 გიგა ელექტრონ ვოლტამდე. შემდგომი სვეტი ეძღვნება მზის სისტემის ფარდობით ქიმიურ შემადგენლობას და ბოლო სვეტი კი ჩვენი გალაქტიკაში არსებული ვარსკვლავთშორისეთის თანაც მოცემულ სვეტში მოყვანილი არის ჩვენი ლოკალური სივრცის შესაბამისი ქიმიური შემადგენლობა და ფარდობითი შემცველობის გამომსახველი ციფრები ნორმირებული არის სილიციუმის შემადგენლობას მის მიმართ. კერძოდ, ჩათვლილია, რომ სილიციუმის ფარდობითი შემცველობა არის 100 სტოლი. და რატომ არის არჩეული მაინც და მაინც სილიციუმი? იმიტომ, რომ სილიციუმის წილი პრაქტიკულად მუდმივი არის ყველა ენერგიის კოსმოსურ სხივებში და იგი დაახლოებით ტოლი არის მისი ფარდობითი წილისა მზის სისტემაში და ვარსკვლავთშორისეთის გარემოში. ამიტომ იგი, ანუ მისი ატომების რაოდენობა, მაგალითად მოცულობის ერთეულში, წარმოადგენს ნორმირებისათვის შესანიშნავ საშუალებას, რათა წარმოდგენა შეგვექმნას სხვადასხვა ქიმიური ელემენტების ფარდობითი წილის შესახებ კოსმოსურ სხივებში, მზის სისტემაში და ვარსკვლავთშორისეთის სივრცეში. როგორც ხრილიდან ვხედავთ, ქიმიური ელემენტთა გარკვეული ნაწილი ამჟღავნებს კლების ტენდენციას მზარდი ენერგიების მიმართულებით. კერძოდ, ჰელიუმის ატომ ბირთვები, ანუ ალფა ნაწილაკები მკვეთრად ეცემიან 70-დან 280 მეგა ელექტრონ ვოლტ ენერგიების ინტერვალიდან 600-დან 1000 მეგა ელექტრონ ვოლტ ინტერვალში გადასვლისას. და ისინი დაფიქსირებული აღარ არიან შემდგომ 1-სა და 2 გიგა ელექტრონ ვოლტ ენერგიებს შორის. ასევე კლების ტენდენციას უჩვენებს ნახშირბადიც, რომელიც ენერგიების პირველ ინტერვალში უჩვენებს ფარდობით შემცველობას საშუალოდ 851, მეორე ინტერვალში იგი ეცემა 760-მდე და იგი კლებას განაგრძობს
ეს ამე ინტერვალშიც, ანუ 1-სა და 2 გიგა ელექტრონ ვოლტს შორის. ენერგიების შემთხვევაში 684 არის და აქვე მითითებულია, რა თქმა უნდა, მოცემული რიცხვითი მნიშვნელობების განსაზღვრის ცდომილებები. გარდა ამისა, კლების ტენდენციის მქონე ელემენტებს შორის უნდა აღინიშნოს ჟანგბადი, რომელიც ასევე სისტემატური კლების ტენდენციას უჩვენებს, 777, შემდეგ 77 და ბოლოს 607. ასევე ამ მხრივ აღსანიშნავია ფთორიც, აღსანიშნავია ნატრიუმი, შემდეგ მაგნიუმი. პირველიდან მეორე ინტერვალში გადასვლისას იგი ძალიან უმნიშვნელოდ კლებულობს, მაგრამ შემდეგ მესამე ინტერვალში გადასვლისას კლება მკვეთრია. შემდეგ უნდა აღინიშნოს ასევე კლების ტენდენციის თვალსაზრისით ტიტანი, რომელიც შესაბამისად პირველ ინტერვალისთან მესამემდე კლებულობს 10.7-დან 9.1-მდე. აღსანიშნავია კობალტის შემთხვევა, რომ პირველიდან მეორე ენერგიების ინტერვალში გადასვლისას საერთოდ ხრება იგი ამ 600-დან მეგაელექტრონვოლტიდან 1 გიგაელექტრონვოლტ ენერგიების დიაპაზონში კობალტის ატომ ბირთვები არ იქნა დაფიქსირებული. მაგრამ შემდეგ ისინი აი ორჯერ მეტი რაოდენობით პირველ ინტერვალთან შედარებით იჩენენ თავს 1-დან 2 გიგაელექტრონვოლტამდე ინტერვალში. მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ პრაქტიკულად ცდომილება იმავე რიგისაა, რაც თვითონ რიცხვითი მნიშვნელობები და შესაძლოა ეს ექსპერიმენტის სელექციური ეფექტით იყოს გამოწვეული. აღსანიშნავია ისიც, რომ მაგალითად სპილენძი და თუთია არ დაიკვირვებიან 1 გიგაელექტრონვოლტამდე ენერგიების დიაპაზონში, მაგრამ შემდეგ ისინი ენერგიების მესამე დიაპაზონში თავს იჩენენ. მაგრამ როგორც ხედავთ, მათი შემცველობა საკმაოდ დაბალი არის. ხოლო დაბალიდან მაღალი ენერგიების მიმართულებით ფარდობითი შემცველობის ზრდის ტენდენციას პრაქტიკულად უჩვენებს მხოლოდ ბერილიუმი. თუ მაგალითად 70-დან 280 მეგაელექტრონვოლტ ინტერვალში ბერილიუმის ფარდობითი შემცველობა არის 45, უკვე 600-დან 1000 მეგაელექტრონვოლტ ენერგიებზე გვხვდება 67 ფარდობითი შემცველობა და შემდეგ მართალია ზრდა გვაქვს 1-სა და 2 გიგაელექტრონვოლტ ენერგიებს შორის ინტერვალში, მაგრამ ეს ზრდის ტემპი კლებულობს. ხოლო ცხრილში მოყვანილ ქიმიურ ელემენტთა უმეტესობას ახასიათებს შემდეგი ტენდენცია, რომ მათი რიცხვი, მათი ფარდობითი შემცველობა იზრდება პირველი ენერგეტიკული ინტერვალიდან მეორეში გადასვლისას, მაგრამ უკვე კლებას განიცდის 1-დან 2 გიგაელექტრონვოლტ ენერგიების დიაპაზონში. ამ მხრივ აღსანიშნავია პირველ რიგში ლითიუმი, რომელმაც განიცადა ზრდა 100-დან 126-მდე, მაგრამ ენერგიის მესამე ინტერვალში ისინი აღარ იქნა დაფიქსირებული.
Шемдек. Борис, чем твоеваши, мог там зарда ура сатидан, ура создать сами там, где да, шемдек, мы сами интервальши ухедап, ура сторме там, где мис клевас. Амхрив Ахсанишнави Асеве Азотиц, Куакс Зарда Асот Хмузда Тотхметидан, Шемдек Орас Руамде, Шемдек Кулав Калева Асот Хмузда Харвамде. Ундаве Ришнос Асеве Алюмини, Зарда Озда Хутидан, Озда Руамде, Шемдек Шедаребит Рапат Калева Озда Ормтелда Ормиятидамде. Таасе шемдег. Ану ром шева джамот албадис атом биртвебис, ану протонебиса да хелиумис атом биртвебис, ану альфа нацилакебис шемдег. Раоденобит космосур схивебши самиве энергетикули диапазонис шемтхваши. Бодис, первый режим. Нахширбати, шемдек Жангбади, шемдек Бори, шемдек Нахш. Та азоти ме отхият кельси. Зером дхват. Ахсанишнави аром. Первый энергетикули интервалис шемтхваши. Мехути да мекси адгельси гопен. Неони да литиуми. Маграм шемдек исини адгилс ицулиан, меоре энергетикули интервалис шемтхваши. Холо шемдек и месаме энергетикули интервалиши, рогорц нахете литиумис саертот крепа. Ркинас, пардобити шемцолобис михедвит, стабилурат учираус мешвиди адгили пирвелор шемтхваши да месаме энергетикул интервалши 1-დან 2 гигаэлектрон вольтамде ки иги гадмоინაცვლებს მე-6 ადგილზე ამ მიმდევრობიდან ლითიუმის ამოვარდნის გამო.